ჩემი საარჩევნო კამპანია, მე როდესაც დავიწყე, პირველი ჩემი შეხვედრა იყო კლუბების წარმომადგენლებთან და მათ თბილისში მაშინ განუცხადე, რომ ეს სათაოდ კიდე ჩამოვიდოდი, იმიტომ რომ ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ადგილზე ვნახო რა მდგომარეობაა, რა პრობლემები აქვს ზოგადად კლუბს და სამწუხაროა, რომ ზესტაფონს გაცილებით მეტი პრობლემა აქვს, ვიდრე სხვა კლუბს. იქიდან გამომდინარე, რომ ფაქტიურად კლუბი არ არსებობს, ვიცით რა მიზეზების გამო. კიდე გუშინ ახალი ფაქტი დაფიქსირდა, როდესაც ამ კლუბის წარმომადგენელს საერთოდ აეკრძალა ფეხბურთში მოღვაწეობა, რაც დასაკვირველია. კიდე ერთხელ დაადასტურა ფეხბურთის ფედერაციამ, რამდენად არაადეკვატურები არიან. ძალიან ცუდია, რომ ასეთი გადაწყვეტილები იქნება. ზოგადად, რავი, მაგ შეხვედრა დღეს მოვინახულე ზესტაფონის ფაზა, ასევე შეხვდები კლუბის წარმომადგენლებს, გულშემატკივრებს, ამიტომ ჩემთვის, არა მარტო ჩემთვის, ზოგადად ქართული ფეხბურთისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია და რავი, ძალიან საინტერესო შეხვედრა გვექნება. დღეს ჩვენ ქალაქს სტუმრობს ბატონ ლევან კობიაშვილი, ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტობის კანდიდატი. მე ვფიქრობ, ეს იქნება სრულიად ახალი დასაწყისი ფეხბურთის განვითარებისა, ვინაიდან მე ვფიქრობ, რომ ბატონ ლევანს აქვს შესანიშნავი პროგრამა, თუნდაც დღევანდელი ჩვენი შეხვედრაზე იქნა დაჟღერებული, რომ აუცილებლად მისი გამარჯვების შემთხვევაში ზესტაფონს დაუბრუნდება ფეხბურთი, რასაც მოწყვეტილები ვართ ამდენი ხანია. ერთ წელიწადია პრაქტიკულად მონაწილეობა არ მიგვიღია საქართველოს ჩემპიონატში. მოგეხსენებათ, ზესტაფონს ძალიან დიდი ტრადიციები აქვს და ბატონ ლევანი ყველანაირად გვირდება, რომ ზესტაფონს დაუბრუნდება ფეხბურთი, რაც ჩვენი მრავალრიცხოვანი გულშემატკივრების ძალიან დიდი ხნის ოცნებაა. და ეს 10 წელიწადი, რომელიც ამ წლის განმავლობაში ყველა ევროპულ ტურნირზე, შესაბამისად ყველა გუნდთან, ესენი იყო ჰელსინბორგი, ბრიუგე, ავსტრიის გუნდები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ძალიან დიდი ბედნიერება ჰქონდა ზესტაფონ მაყურებელს, ეხილა დიდი ფეხბურთელები. მე ვფიქრობ, რომ ბატონ ლევანი გაართვებს თავს იმ თავის უდიდეს მოვალეობას, რაც გააჩნია ქართული ფეხბურთის წინაშე და იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება და ზესტაფონში ფეხბურთი დაბრუნდება. დღეს კულტურის ცენტრში, ეგრეთ წოდებულ ფეროს კლუბში, ზესტაფონელი გულშემატკივარი შეიკრიბა, რათა გამოხატოს თავისი მხარდაჭერა ფეხბურთის ფედერაციის ერთ-ერთი კანდიდატის, კერძოდ ლევან კობიაშვილის მიმართ. მე მგონია, რომ საქართველოს გულშემატკივრების აბსოლუტური უმრავლესობა ცვლილებებს უჭერს ქართულ ფეხბურთში და ამ ცვლილებების სიმბოლოდ მიგვაჩნია ლევან კობიაშვილი, ამიტომ ერთხმად უჭერთ ხარს. მართალია, ზესტაფონის პრეზიდენტს კი აუგზალეს ფეხბურთის საქმიანობა და იმედია, ზესტაფონელებს ფეხბურთის ყურებასაც არ აგვიგზალავენ. გამოშოთ აქ. ჩემი გზა დავითხოვ პირველ რიგში, მე
ეს ქალაქი და კლუბი, რომელიც ამ ქალაქს საქართველოს ჩემპიონატის ესე ჩამოყალიბდა 4 წელიწადია, ასე ვთქვათ, პოზიცია და სწორი სიტყვა, ამის გამო საკმაოდ ხშირი იყო მცდელობა. მოგოსიამოვნო სახსენებელია ამას კომის. აი ეს სხვადასხვა ტერმინოლოგია იქნა გამოყენებული ამ ბოლო პერიოდში ამ ორგანოსთან დაკავშირებით. დავასრულებ. ამ პატივით არ მოვიდინოს ავადები, უსაყვარლესი ფეხბურთელი, ბატონი ლევან კობიაშვილი. მიღებისთვის, დახვედრისთვის, პირველ რიგში